და დღის სხვა მთავარი თემები: ნინო ბურჯანაძის პარტია საპარლამენტო არჩევნებში მონაწილეობას არ მიიღებს, დემოკრატიული მოძრაობა ერთიანი საქართველოსთვის თავმჯდომარე გადაწყვეტილებას ერთადერთი არგუმენტით ხსნის, ერთიანი ოპოზიციური ფრონტის არჩამოყალიბების გამო მას არ სურს ოპოზიციურ ფლანგზე ხმების გაყოფას ხელი შეუწყოს, თუმცა ბურჯანაძე იქვე მიუთითებს, რომ ეს მისი მხრიდან არჩევნებისადმი ბოიკოტს არ ნიშნავს. პარლამენტის ყოფილი თავმჯდომარე მოსახლეობას არჩევნებზე წასვლისკენ მოუწოდებს. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენი პარტიული სტრუქტურები და აქტივისტები მზად არიან არჩევნებში მონაწილეობისათვის, პარტია მიიღო მძიმე, მაგრამ ამ ვითარებაში ერთადერთი სწორი გადაწყვეტილება. არ მივიღოთ მონაწილეობა 2012 წლის 1 ოქტომბრის საპარლამენტო არჩევნებში. აღნიშნული გადაწყვეტილება არცერთ შემთხვევაში არ გულისხმობს არჩევნების ბოიკოტს. მით უფრო არ გულისხმობს დემოკრატიული მოძრაობის მიერ ბრძოლის შეწყვეტას. ჩვენ მოვუწოდებთ საქართველოს ყველა მოქალაქეს, რომ 1 ოქტომბერს აუცილებლად მიიღონ არჩევნებში მონაწილეობა და მხარი დაუჭირონ არსებული რეჟიმის დამარცხებას.